ჩვენი რესტორანი გაიხსნა დაახლოებით 2 წელია. შარშან სანამ პანდემია დაიწყებოდა მუშაობდით კარგად, სეზონი იყო ნორმალური, შემოდიოდნენ უცხოელები, ძირითადად ირანელებიც, თურქებიც, სომხებიც, ყველა ერის ხალხი, ვინც შემოდიოდა დასასვენებლად საქართველოში. Შემდეგ როგორც ყველგან საქართველოში პანდემიის დროს ჩვენც დავიკეტეთ და გავიხსენით ივნისის თვეში. Მაგრამ სეზონი იყო ძალიან ცუდი, თითქმის შაშანდელთან შედარებით ვიმუშავეთ მეათედი არც კი, მაგრამ მუშაობდით ადგილობრივზე. Უცხოელი ტურისტი წელს ძალიან ნაკლებად იყო. Ეხლა რაც სექტემბრიდან უკვე ვართ, იმიტომ რომ ვიარსებოთ ელემენტარულად, არანაირი მუშაობა აღარ არის, არ არის ხალხი, აღარც ქართველი, არც უცხოელი. Და შარშან თუ მუშაობდა სასადილო პერსონალი 5 კაცი და 6, ეხლა მუშაობს 3, იმიტომ რომ ხელფასების გადახდა უჭირს უკვე დირექციას. Არ არის შემოსავალი, რომ თანამშრომლები შეინახოს. Თუ ხალხი არ შემოვიდა ადგილობრივისთვის ძალიან ძნელია, იმიტომ არაფერი შემოსავალი ბორჯომ სხვა არ აქვს, თუ არ შემოვიდა დამსვენებელი. Არსებობა ამითია ბორჯომის რაიონში. Და ისევ ტურისტი უნდა შემოვიდეს. Თუ ტურისტი არ შემოვიდა, ჩვენ სხვანაირად ვერ ვიარსებებთ. Ადგილობრივი მოსახლეობით ჩვენ ვერ ვიარსებებთ. Ალბათ დავიკეტებით. Ძირითადი მომხმარებელი ჩვენს სასტუმროს ქართველები იყვნენ, ანუ ცხოვრები ვიზიტორები ზოგადად, არა მარტო ჩვენს სასტუმროში, არამედ ზოგადად აბასთუმანში ნაკლები იყო ხოლმე და შესაბამისად ამ პანდემიის პირობებში, ანუ ამას არ მოქმედია, რომ რახან საზღვრები იყო ჩაკეტილი, მაგიტო ვეღარ შემოდიოდა უცხოელი ვიზიტორები. Მაგრამ ანუ ერთადერთი რაც იყო შიშის ფაქტორი იყო უფრო და ის ქართველებიც და შეიძლება ზოგისთვის ფინანსური პრობლემებიც ყოფილიყო ის შემოფერხებელი იმისი, რომ ჩვენს სასტუმროში ვეღარ ჩამოვიდნენ და არა მარტო ჩვენს სასტუმროში, ზოგადად აბასთუმანში ეს დასასვენებლად ვეღარ წავიდნენ. დაახლოებით 40% შემცირდა წინა წლებთან შედარებით ვიზიტორთა რაოდენობა. ფინანსური კუთხით ის ზარალი მივიღეთ, რომ ანუ ის მოგება, რაც ძირითადად სეზონზე იყო ხოლმე, ამ სეზონზე გულისხმობს ზაფხულის პერიოდს, როცა ჩამოდიან ხოლმე, ის მთლიან წელზე ქონა ხოლმე, მისი ხარჯები გათვლილი და მთლიან წელს ვამუშავებდით ხოლმე. ეხა ცოტა რახან ნაკლები იყო შემოსავალი წელს, უკვე დანარჩენ სეზონებზე შეიძლება რამე პრობლემა შეგვიხსნას ამ ფინანსურმა კუთხით, იგივე თანამშრომელთა ანაზღაურების კუთხით, იგივე სარეკლამო კუთხით, თუ სხვა საინვენტარო კუთხითაც შეიძლება რაღაც მცირე ზიანი მოგვაყენოს. ფინანსური კუთხით დახმარება არ მეგვიღია. ჩვენ დააკეტილები ვიყავით დაახლოებით მარტის 20 რიცხვიდან ივნისის 10 რიცხვამდე. ეხა ამ ეტაპზე ყავს ერთი ოჯახი ყავს დასასვენებლად, რომელიც დაახლოებით 10 დღე გაჩერდებიან ჩვენთან კიდევ, დაახლოებით ჯერჯერობით 2 დღე არიან მხოლოდ რაც აქ არიან ამასთუმანში. სახელმწიფოს ჰქონდა ისეთი ანუ ვინც მუშაობდა და დროებით უმუშევარ დარჩნენ, ჰქონდა ის 200 ლარიანი ყოველთვიური ანაზღაურება და შესაბამისად ეს მსგავსი ტიპის პროექტები სახელმწიფოსგან მე მგონი კარგი იქნება, თუ უფრო კიდე გაგრძელდება, თუ ვერ შევძელით იმ დონეზე მომსახურეობა და ისე მუშაობა, როგორც საჭირო იყო, რომ იმისთვის, რომ თანამშრომლებს გადაუხადოთ შესაბამისი ანაზღაურება.